მან იცოცხლა 88 წელი. მისი მოსაზრებით, არსებობს ექვსი საუკეთესო ექიმი ცხოვრებაში. მზე, დასვენება, ვარჯიში, დიეტა, საკუთარი თავის დაფასება და მეგობრები. როდესაც თქვენ დაინახავთ მთვარეს, ამ დროს უყურებთ ღმერთის სილამაზეს. როდესაც თქვენ შეხედავთ მზეს, იქ ჩანს ღმერთის ძაბვა. როდესაც თქვენ ჩაიხედავთ სარკეში, დაინახავთ ღმერთს საუკეთესო ქმნილებად. ასე რომ გჯეროდეთ ამის, ჩვენ ყველა ტურისტები ვართ ამ ქვეყანაზე. ისიამოვნეთ ცხოვრება. ცხოვრება ეს არის მოგზაურობა. ისიამოვნეთ და დათქვით დღევანდელი დღით. ხვალ შეიძლება აღარც იყოს. ჩარლი ჩაპლინი.